Socar Georgia Petroleum 14 milioaniani jarimis gasaukmeblat saapelatsio sasamartlos mimartavs. Konkurentsiis saagentos mier dakesrebuli jarima bazris mskhvilma motamashem sasamartloshi gaasachira, tumtsa sakalko sasamartlom gadatsqotileba saagentos sasargeblod miigo. Rogor aphaseben Socar Georgia Petroleumis dam konkurentsiis saagentos samartlebriv davas ekspertebi nakhet Mariam Seturidzis da Georgi Kikvadzis reportashshi. Tbilisi sakalako sasamartlom srulia darda akmaqopila SPS Socar Georgia Petroleumis sarcheli da zalashi datova konkurentsiis saagentos tavjdomaris 2015 tslis 14 ivlisis nomeri 91 brzaneba. Sakalako sasamartlos am gadatsqotilebis mikhedvit Socar Georgia Petroleumis konkurentsiis saagentos mier dakisrebuli jarimis 14.381.385 ლარის გადახდა მოუწევს. კონკურენციის შესახებ საქართველოს კანონის მე7 მუხლის დარღვევისათვის დაკისრებული ჯარიმა ბაზრის ერთ-ერთმა მსხვილმა მოთამაშემ სასამართლოში გაასაჩივრა. Konkurentsiis saagentos Socar sva kompaniebis mzgavsat kartelur garigebashis debdabrals. Socar Georgia Petroleumma pirvel instantsiashi brzola tsaago. Konkurentsiis saagentos sasamartlo protsesebis sabolo dasrulebamde tumnils amjobineps. Companiis generaluri direktori ki ambobs rom isini am gadatsqotilebas zemdgom instantsiebshi gaasachivreben. Konkurentsiis saagentom soliduri tankhit sva naftob importiorebits daajarima. Dghis isini Socars mkhardaჭერას უცხადებენ და თავადაც სასამართლოს გზით საკუთარი სიმართლის დასამტკიცებლად იბრძვიან. Gulf Georgia-ს მარკეტინგის სამსახურის ვიცე-პრეზიდენტი კონკურენციის სააგენტოს ამ გადაწყვეტილებას არასამართლიანს უწოდებს. ხუთი უზარმაზარი მოთამაშე ოპერირებს ქვეყანაში, ასევე ოპერირებს კიდე სხვა მცირე, რა ვიცი, ათეულობით კომპანია და კარტელურ გარიგებას და არანაირი ადგილი არ აქვს, რადგანაც ყველა კომპანიას აქვს თავის ფასები, საკმაოდ განსხვავებულიც, კონკურენცია ძალიან დიდია. Ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაცია ნავთობის ქართულ ბაზარს უკვე 3 წელია იკვლევს. პატა ბაირახტარი სასამართლოს გადაწყვეტილებას იწონებს და ამბობს, რომ კარტელური გარიგების ნიშნები ბაზარზე დღესაც არის. ეკონომისტი ლევან კალანდაძე კი განმარტავს, რომ ნავთობპროდუქტების ქართული ბაზრის მსხვილი მოთამაშეების მხრიდან კანონდარღვევა თვალსაჩინოა. Ეს სასამართლო პრაქტიკა, ეს დავა საბოლოო წერტილდასმული, ალბათ გახდება გარკვეული მასტიმულირებელი და ხელშემწყობი, რომ ბაზარზე ჯანსაღი კონკურენცია უფრო გაძლიერდეს და სხვა ახალ მოთამაშეებს მათ შორის მიეცეთ განვითარების საშუალება. Მსგავსი პრეცედენტი საქართველოში არ ყოფილა და ეს რომ მოხდა, ამით ხაზი გაესვა იმას, რომ კომპანიები შეიძლება ისევ იგივე სიტუაციაში აღმოჩნდნენ, თუ გააგრძელებენ ისინი დარღვევით ოპერირებას, თუ ისინი ბაზარზე გააგრძელებენ არაკეთილ სინდისიერად ოპერირებას. Კონკურენციის სააგენტომ 2015 წლის 14 ივლისს კანონის დარღვევის მიზეზით ნავთობპროდუქტების ქართული ბაზრის 5 უმსხვილესი მოთამაშე ჯამში 55 მილიონამდე ლარით დააჯარიმა. Sankciebi Galps, Visos, Lukoils, Socarsa da Rompetros da ekisra.